მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა საბჭოთა რეპრესიების სამეგრელოში. სტუდიაში ნაინო ხუბუტია მუშაობს. თუ ჩვენ თანხმდებით იმაზე, რომ ვიბრძვით დემოკრატიული ღირებულებებისა და ევროპასთან ინტეგრაციისათვის, ამ გზაზე ალბათ ერთ-ერთი პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ის არის, რომ სწორად გავიაზროთ საბჭოთა წარსული. წარსული, რომლის შესახებაც საზოგადოებამ ძალიან ცოტა რამ იცის. საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის არქივში მოიპოვება სტალინური სიები საქართველოდან, სადაც მხოლოდ 3600 დახვრეტილი თუ გადასახლებული ადამიანის მონაცემია. რეპრესირებულთა ზუსტი რაოდენობა ჩვენთვის უცნობია. რატომ არის საბჭოთა წარსული დღემდე შეუსწავლელი და რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ სწორად გავიაზროთ საბჭოთა მემკვიდრეობა, ამაზე სტუდიაში სასაუბრად მოვიწვიეთ. საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი ირაკლი ხვადაგიანი. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი, მადლობა სტუდიაში მოგბრძანებისთვის. საბჭოთა წარსულის გააზრებისთვის და მოსახლეობის განწყობის გასაგებად ძალიან საინტერესო NDI-ის მიერ გამოქვეყნებული კვლევა, რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნებული კვლევა, სადაც კითხვაზე საქართველოს საბჭოთა კავშირის დაშლა კარგი მოვლენა იყო თუ ცუდი, გამოკითხულთა 39% პასუხობს, რომ ეს იყო ცუდი მოვლენა. აი, როგორ ახსნით ამ კვლევის შედეგებს და ფიქრობ თუ არა, რომ ასეთ განწყობებს განაპირობებს სწორედ წარსულის არცოდნა. პირველ რიგში თავისთავად ცოტა რთულია ესე ამ ერთჯერადი კვლევის შედეგის ინტერპრეტაცია. მსგავსი გამოკითხვები აქტიურად ტარდება მაგალითად რუსეთში და იქ შეიძლება დააკვირდეს საზოგადოების განწყობა, როგორ ასე ვთქვათ იცვლება, ანუ არის პერიოდები, როდესაც სენტიმენტები მძლავრობს, არის პერიოდები, როდესაც ეცემა, ჩვენ არ გვაქვს ხავს შედარების ვთქვათ საშუალება, იშვიათად ისმის ეს კითხვა სოციოლოგიურ კვლევებში, თუმცა მაინც რაღაცა ზოგად სიმპტომებს აჩვენებს. ერთადერთი რაც ყურადღებას იქცევს ძალიან ამ გამოკითხვაში, ეს არის ასაკობრივი ჯგუფი, რომელიც უფრო ასე ვთქვათ ნეგატიურად უყურებს საბჭოთა კავშირის დაშლას, ეს არის 40-50 წელს ზემოთ გამოკითხული რესპონდენტები და ნუ აქ ჩანს ძირითადად, რომ ეს არის გვიან საბჭოთა თაობის პრობლემა, რომლებისთვისაც საბჭოთა წყობა, რეჟიმი და გამოცდილება არ არის ის, რაც ასე ვთქვათ რაზეც ჩვენ საუბრობთ, ანუ კლასიკური ტოტალიტარული ხანა, მასობრივი ტერორი, რეპრესიები, ეს მათ არ უნახავთ. მენადაც სტალინის სიკვდილის მერე რეჟიმი შედარებით შერბილდა და მასშტაბი, რა თქმა უნდა, შეუდარებლად დაეცა და პლუს ამას, რა თქმა უნდა, აქაც არის, რომ წარსულის ცოდნაზე როცა ვლაპარაკობთ, ამ მხრივ დიდი ფუნდამენტური ნაბიჯები არ გადადგმულა 90-იანებიდან მოყოლებული დღემდე, განსაკუთრებით საბჭოთა რეჟიმის და მისი დანაშაულებების და ტოტალიტარიზმის არსის ადგილობრივი სპეციფიკის წარმოჩენის კუთხით და თუნდაც ის გამოცდილება, რაზეც საუბრობთ ახლა ნოსტალგიით, რა პერიოდსაც იხსენებს ჩვენი უფროსი თაობები, ამ წარსულის მიმართაც არანაირი, ასე ვთქვათ, კრიტიკული შეკითხვები არ ისმის, ანუ რა სასტოის, ანუ უძრაობის ხანაში რას წარმოადგენდა ეს, ასე ვთქვათ, სისტემა, სამართლიანი იყო თუ უსამართლო, კონკრეტულად რამ განაპირობა ამ რეჟიმის კოლაფსი, დაცემა, ასე ვთქვათ, ანუ ამის ირგვლივ საზოგადოებრივი დისკუსია არსებობს არ ყოფილა და ამას შეგვიძლია მივაწეროთ ის, რომ ეს საბოლოო ჯამში ემსგავსება რაღაცა, ასე ვთქვათ, განწყობაზე თამაშს და განწყობის, ასე ვთქვათ, გაზომვას, ანუ საკითხი, რომელიც არ გვახსოვს, არ ვსჯელობთ, არ ვიაზრებთ, ან მოგწონს, ან არ მოგწონს. ანუ მხოლოდ ესეთ ელემენტარულ შეგრძნებამდე გადის ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, რეაქცია საზოგადოების მხრიდან. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ არ არსებობს თანმიმდევრული პოლიტიკა სახელმწიფოს მხრიდან საბჭოთა წარსულის გააზრების მიმართულებით. რა თქმა უნდა, ანუ განვითარებულ, ასე ვთქვათ, საკუთარი არსის და გამოწვევების ცოდნე საზოგადოებას და სახელმწიფოს ყოველთვის აქვს გარკვეული პოლიტიკა მეხსიერების მიმართ, ანუ ვინ ვართ, რა გავიარეთ, რა მემკვიდრეობა დაგვრჩა, განსაკუთრებით მე-20 საუკუნიდან, რომელიც არის არაბედნიერი ხანა, მასობრივი
ცვლილებების დრო არის, ორი მსოფლიო ომი გაიარა, ასე ვთქვათ, კაცობრიობამ, უზარმაზარი რადიკალური მოძრაობების და ტოტალიტარული რეჟიმების გაძლიერება და გამეფება, ეს არის საკმაოდ მძიმე წარსული და მემკვიდრეობა და რომელსაც ჭირდება გაანალიზება, გადალახვა. ანუ რაღაც ცარიერ სიტყვებად ისმის ეს გამონათქვამი, როგორც არის, რომ წარსული გავიაზროთ, გავაანალიზოთ, რას ნიშნავს ეს, ანუ თუ კი უფრო არ ჩაურმავდებით, ანუ და ასე ვთქვათ, არ დავშლით ამ პრობლემას, ცოტა ჭირს, ხო, რას გულისხმობთ გააზრებაში. ანუ აქ არის საუბარი იმაზე, თუ რა დაემართა ჩვენ საზოგადოებას ამ ტოტალიტარულ, ასე ვთქვათ, სახელმწიფოში, როგორ შეიცვალა, როგორ, ასე ვთქვათ, გადაბრუნდა ღირებულებები, რას აკეთებდა, ვთქვათ, ეს მასობრივი კონტროლის მთელი სისტემა, ადამიანების, ასე ვთქვათ, манипуляციის კუთხით, როდესაც ტერორზე არის ლაპარაკი, რა ტრავმა დაუტოვა მან გარკვეულ, ასე ვთქვათ, ფენებს საზოგადოების, ვისაც ეს ტერორი შეეხო, ეს ტრავმა არსად არ ქრება, ეს გადადის, ასე ვთქვათ, მომდევნო თაობებზეც, ანუ სიჩუმის და გაუაზრებლობის გამო. ანუ ეს ნიშნავს, რომ გადავლახოთ, გავაცნობიეროთ, შევხედოთ, ხელით შევეხოთ ზუსტად ამ პრობლემებს და გამოწვევებს, ვისაუბროთ და გარკვეული სახელი დავარქვათ მოვლენებს. რაც თავისთავად მარტივი არ არის, ანუ მძიმე პროცესია, მაგრამ გაუვლიათ ჩვენზე მძიმე, ასე ვთქვათ, მდგომარეობაში მყოფ საზოგადოებებს და აქაც კონკრეტულად რო ვისაუბროთ, ხელშეწყობ ფაქტორებზე, მაგალითად, რა გვიშლის ხელს, რომ ჩვენ ვიცოდეთ ჩვენი წარსული, არ არის ისე მაგალითად როგორც მე ვასწავლეს ბავშვობაში, არამედ ვიცოდეთ ნამდვილი ისტორია. საბჭოთა მემკვიდრეობაზე, კონკრეტული ფაქტორები, რო ვთქვათ, ხელი შემშლელი. ჩვენ როგორც პოსტსაბჭოთა ქვეყანას ერთი მნიშვნელოვანი წინააღმდეგობა, რაც გვაქვს ამ პროცესში და რასაც ძირითადად არა მთავარი პრობლემა ეს არის, მაგრამ გარკვეული წვლილი აქვს ამ, ასე ვთქვათ, ჩავარდნაში არის დრო. ანუ თუ კი ჩვენ შევადარებთ ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპას და პოსტსაბჭოთა სივრცეს, რატო განსხვავდება, ასე ვთქვათ, გააზრების და განვითარების დონე ამ კუთხით, არის რომ, ანუ იქ ტოტალიტარული რეჟიმები, ამ შემთხვევაში კომუნისტური რეჟიმები გვიან შედის 40-იან წლებში, მანამდე არის ნაცისტური ოკუპაცია და ნაცისტური ტოტალიტარული რეჟიმი, ასაც 30-იანი წლების მეორე ნახევრიდან, ჩვენ გაცლებით ადრე გვეწყება ეს 21 წლიდან, ანუ დაახლოებით ერთი თაობით ადრე და ეს გრძელდება აგერ 91 წლამდე. ანუ დაახლოებით 70 წელი სამი თაობა არის ამ მოცემულობაში, ამ დახურულ სივრცეში, სადაც არ შეიძლება ასეთ საკითხებზე ფიქრი, მსჯელობა, ხმამაღლა საჯარო სივრცეში ამ პრობლემის გამოტანა. ანუ ამ დროის ხანგრძლივობამ განაპირობა, რომ რაღაც მეხსიერება დაიკარგა, ანუ რაღაც ის თაობა, რომელსაც ჰქონდა წარმოდგენა თუ რა არის უკეთესი საზოგადოება, სხვა ღირებულებები ჰქონდა ფიზიკურად გაქრა, ვერ გადასცა ეს მეხსიერება და ღირებულებები მომდევნო თაობებს და როდესაც ეს, ასე ვთქვათ, წნეხი და სისტემა მოიშალა, პრინციპში ჩვენ მოგვიწევდა უკეთეს შემთხვევაში ხელახლა საკუთარ გამოცდილებით, საკუთარ შეცდომებზე სწავლა. თუმცა საბჭოთა კავშირის დაშლას საშნელი, ასე ვთქვათ, კატასტროფა მოყვა ჩვენთან, კონფლიქტების აფეთქება, ეკონომიკური დაცემა, ანუ არანაირად არ გაჩნდა ამისი ხელშემწყობის სივრცე, რომ არა თუ გუშინდელ დღეზე ვიფიქროთ, არამედ ყოფნა არ ყოფნის საკითხი იდგა მთელი წლების განმავლობაში სახელმწიფოს და საზოგადოების. ეს ერთი, ანუ გარემო მტრულად იყო მსგავსი პროცესებისთვის განწყობილი. და მეორე, ეს არის საკითხი, რომ როდესაც წყობა იცვლება, ტოტალიტარული რეჟიმი ქრება და ადგილს უთმობს ახალს, ფორმალურად თქვა დემოკრატიულ სახელმწიფოს, აქ ყოველთვის დგება საკითხი, რომ ასე ვთქვათ, ახალი პოლიტიკური ელიტა და მმართველი ძალა აუცილებლად უნდა ცდილობდეს, რომ ასე ვთქვათ, შეაფასოს გასული განვლილი ხანა, ჩაატაროს ლუსტრაციის პროცესი, ამ გარდამავალ ხანაში ეს აუცილებელი არის და სამართლებრივი შეფასება მისცეს მომხდარ დანაშაულებს, კონკრეტულ ადამიანებს მოეთხოვოს პასუხი ამ დანაშაულების ორგანიზების და თანამონაწილეობის გამო და ყველაფერი ეს შემდეგ უკვე უნდა აისახოს, ასე ვთქვათ, როგორც ინსტიტუციურ მხარეში, ანუ შესაბამისი, ასე ვთქვათ,
კომისიები უნდა დაარსდეს, გამოძიება ჩატარდეს, შედეგები დაიდოს და პლუს ამას სახელმწიფომ უნდა გახსნას, ასე ვთქვათ, სივრცე და შესაძლებლობა, რომ კვლევა და ანალიზი წავიდეს გასული რეჟიმის და მისი მოქმედების და მათ შორის დანაშაულებების. ანუ ჩვენთან პრინციპში არც ერთი მსგავსი ნაბიჯი არ გადადგმულა, მეტიც 90-იანი წლების დიდი ნაწილის განმავლობაში ყოფილი კომუნისტური ნომენკლატურა გარკვეულწილად ისევ დაბრუნდა ხელისუფლების სათავეებთან, რა თქმა უნდა, თვითლუსტრაციას და საკუთარი ასე ვთქვათ, წარსულის კრიტიკული გააზრების არანაირი мотиваცია მათ არ ქონიათ და თვითონ საზოგადოებაშიც იყო სუსტი მუხტი. იყო მცდელობები, რომ საბჭოთა ტერორის და რეპრესიების საკითხის კვლევა, მსხვერპლის მემორიალიზაცია დაწყებული იყო, შეიქმნა საზოგადოება, ქართული მემორიალი, მუშაობდნენ ძალიან აქტიურად, თუმცა, ასე ვთქვათ, საჯარო სივრცე არ იყო მათ მიმართ ძალიან ესეთ ფილად განწყობილი მედიას დიდი ყურადღება არ გამოუჩენია, ამიტომ ეს ნაბიჯი ჩაიკარგა და უკვე 2000-იან წლებიდან მოყოლებული ესე ფუნდამენტურად ამ ხრივ არაფერი არ შეცვლილა, იყო რამდენიმე მცდელობა, ვთქვათ, ილუსტრაციის გარკვეული ნაბიჯის მცდელობა, თავისუფლების ქარტიის შემოტანით, ასე ვთქვათ, ოკუპაციის მუზეუმის შექმნა იმ მომენტისთვის ძალიან სწრაფად და დაჩქარებით და უბრალოდ ეს პოლიტიკური დღის წესრიგის ნაბიჯი ნაწილი გახდა და პრინციპში ასევე საბჭოთა ტოტალიტარული სიმბოლიკის მიმართ გარკვეული სანქციების შემოღება, მაგრამ ეს არაფერი არ იყო საკმარისი, რამდენადაც ეს დროში ძალიან სწრაფად არ ხდება და პლუს ამას ეს უნდა იყოს, ასე ვთქვათ, საკმაოდ ღია პროცესი, ანუ მხოლოდ სახელმწიფოს, მხოლოდ ასე ვთქვათ, ჩინოვნიკებს, უხეშად რო ვთქვათ, არ შეუძლიათ მსგავსი ცვლილებების, მხოლოდ თვითონ იყვნენ ინიციატორები, თუ საზოგადოებაც არ გააქტიურდა და პირიქით საზოგადოებამ არ აიღო ინიციატივა და არ უკარნახა კურსი და მოთხოვნები, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსებს ამ ხრივ. ამ ეტაპზე როგორი ვითარება თქვენი შეფასებით, ანუ სახელმწიფოს მხრიდან არის უფრო ნაკლები მზაობა თუ საზოგადოება არ არის თვითონ მზად ამისათვის და საზოგადოებაში არ არის ეს მუხტი, რომ დაიწყოს ცვლილებები? პრინციპში უკანასკნელ წლებში დიდად არაფერი არ შეცვლილა, მეტიც ნელ-ნელა უფრო შორდებით ამ საკითხების, ასე ვთქვათ, სიმწვავე ქრება. ეხლა რომ გადავწყვიტოთ, რომ ასე ვთქვათ, დაველაპარაკოთ ადამიანებს, ვინც საკუთარ თავზე გამოსცა და ამ რეჟიმის სიმძიმედ აზარალდნენ, უშუალოდ ვინც იყო რეპრესირებული, უკანასკნელი, ასე ვთქვათ, თაობა არის ის, ვინც ძირითადად იყო მასობრივი დეპორტაციების მსხვერპლი 40-იან წლებში, 50-იან წლების დასაწყისში, ასევე თითზე დასათვლელი გვიანდელი ხანის პოლიტიკური დევნილები 60-70-იან წლებში, 80-იან წლებში, ვინც აქტიურობდნენ და ცდილობდნენ გარკვეულად დაპირისპირებოდნენ როგორც ცალკე ინდივიდები ან პატარა ჯგუფები ამ ტოტალიტარულ სახელმწიფოს, ანუ ყველაზე მძიმე და ასე ვთქვათ კატასტროფული ფაზა 30-იანი, 37-38 წლების მასობრივი ტერორის ცოცხალი მოწმეები აღარ არიან ფაქტობრივად, არც დაგვრჩა რაიმე, ასე ვთქვათ, ბაზა მათი მოგონებების, ზეპირი ისტორიების, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ორგანიზაცია 2010 წლიდან მოყოლებული მუშაობს ამ ტიპის ზეპირი ისტორიებზე, მაინც ეს რაოდენობა, რაც ჩვენ ამ წლებში მოახერხეთ ჩაგვეწერა და გადაგვერჩინა და შეგვენახა, არ არის საკმარისი. ანუ 150-მდე ჩანაწერი გვაქვს, მაგრამ როდესაც ადამიანთა რიცხვი ვინც დაზარალდა იყო ათობით, ათასები და ათობით ათასი. ანუ პრინციპში დღეს უფრო ცუდი მდგომარეობა გვაქვს ამ კუთხით, რომ ეს ასე ვთქვათ, დროის გასვლის გამო უფრო და უფრო შორს რჩება და ახალი თაობისთვის მეტად და მეტად გაურკვეველი და შორეულდოვანი წარსულია, ვერ გრძნობს აქტუალობას და რომ რა ადგილი უნდა ეჭიროს საბჭოთა ისტორია, საბჭოთა ასე ვთქვათ, მემკვიდრეობის გააზრება საერთოდ სახელმწიფო პოლიტიკაში და პლუს ამას გარემოც, რომელიც წესით ხელს უნდა უწყობდეს ისტორიკოსებს, მეცნიერებს, უბრალოდ დაინტერესებულ მოქალაქეს, რომ თუნდაც მისი უშუალოდ წინაპრების ბედი გაარკვიოს, არის ძალიან მძიმე და შეიძლება ითქვას მტრული, ანუ საარქივო პოლიტიკა სახელმწიფოსი არის
ჩამორჩენილი, უხეშად რო ითქვას, ანუ უფრო ახლოს არის პოსტსაბჭოთა ქვეყნების ყველაზე ცუდი რეჟიმების მაგალითებთან. ანუ ინფორმაციის მოძიება არის პრაქტიკულად ძალიან ძნელად. ხო, ნაწილში არქივების მოქმედებს, ასე ვთქვათ, გაგება პერსონალური ინფორმაციის და 75 წლის განმავლობაში განსაკუთრებით რაც რეპრესიას ეხება და ასე ვთქვათ, ამ ტიპის ინფორმაცია სანამ დოკუმენტის შექმნიდან 75 წელი არ გავა, ვერ იმუშავებ მასზე, ანუ დაშტრიხვა ხდება და ვერ კითხულობ ინფორმაციას ძირითად ნაწილს. ნაწილ არქივებში ეს არ მოქმედებს, მაგრამ არის კატასტროფული ფასები ასლის გადაღებაზე, 1 ლარი, 3 ლარი თითო გვერდი, ანუ ფაქტობრივად უნდა იყოს ძალიან სოლიდური ფინანსების მქონე, რომ თავისუფლად იმუშაო თუნდაც ერთი ნორმალური სტატიის მომზადებაზე. ანუ ამ მხრივ ძალიან მკაფიოდ ჩანს სახელმწიფოს პოზიცია, რომელიც ერთხელ ვერ ხედავს აქტუალობას და მეორე მხრივ კიდევაც რომ ეს სიგნალი მივიდეს და ასე ვთქვათ მოქალაქეები მკვლევრები თხოვენ რომ შეიცვალოს ეს წესრიგი, მაინც არ აჩქაროს და არ დგამს ამ ნაბიჯს რომ გახსნას თქმა მაქსიმალურად ამ საბჭოთა რეჟიმის არქივო ფონდებზე და ასევე მისცეს საშუალება მკვლევრებს რომ თავისუფლად გადაიღონ ყველა დოკუმენტი რაც ჭირდებათ მათ და წყნარად ისხდნენ, იმუშაონ და გაანალიზონ ძალიან დიდი ნაკადი ინფორმაციის. იმ შემთხვევაში, როდესაც ინფორმაციის მოძიებას უსვამს რეპრესირებული შთამომავალს, აი თქვენი რეკომენდაცია როგორ არის, აი როგორ უნდა მოიწიოს ეს ინფორმაცია, ვის უნდა მიმართოს რომელ წყებას? როგორ შეუძლია მას? ხო, ეს არის საკმაოდ რთული, თანამედროვე მსოფლიოში ახლა ყველაფერი ციფრულ ფორმატში გადადის, დასავლური არქივები პირდაპირ ცდილობენ რომ ღია ონლაინ არქივები გახდნენ, მაგალითი გვაქვს, როცა ჩვენ აქ თბილისიდან ან ნებისმიერ ქალაქიდან, სადაც ხარ და მუშაობ და გააქვს ინტერნეტზე წვდომა, სამყაროს მეორე მხარეს ამერიკის ცენტრალური სადაზვერვო სამმართველოს არქივის მასალებს ეცნობი ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე, ძალიან მცირე ნაწილია მარტო ჯერ კიდევ მოქმედი და აქტუალური ინფორმაცია ამ დოკუმენტებში დაშტრიხული. ანუ ეს არის უზარმაზარი მილიონობით ფაილი არის ამ არქივში წარმოდგენილი. როცა საკუთარ ქვეყანაში მსგავს არქივზე წვდომა ფაქტობრივად გამორიცხულია და ისეთი ფონდები, რომლებიც ტოტალიტარული რეჟიმის დანაშაულებებს ასახავენ, არ არის ღია და ხელმისაწვდომი ონლაინ. არის მხოლოდ გარკვეული მცირე შეზღუდული საძიებო ფუნქციები, მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივი, რომელიც კგბ-ს ყოფილ არქივს და კომუნისტური პარტიის არქივს აერთიანებს, სადაც მხოლოდ სახელის და გვარის დონეზე შეუძლია დაინტერესებულ ადამიანს გადაამოწმოს რაიმე ამა თუ იმ კონკრეტულ პიროვნებაზე ინახება თუ არა და შემდეგ უკვე უშუალოდ ფიზიკურად უნდა მივიდეს არქივში, ადგილზე გაეცნოს ამ დოკუმენტებს, თუ ასლის გადაღება უნდა 3 ლარი უნდა გადაიხადოს ერთ გვერდში. ანუ აი ესეთი სიტუაცია. მეორე, ასე ვთქვათ, ქსელში, ეროვნული არქივის ქსელში არის ფონდები სასამართლო ორგანოების ნაწილი რეპრესირებულების მათ მიერ იყო გასამართლებული დიდი ტერორის დროს თუნდაც და მანამდეც და ასევე არის პროკურატურის ფონდები, რომელიც უკვე 50-იან წლებში სტალინის სიკვდილის შემდეგ რეაბილიტაციის პროცესში გადასინჯავდა რეპრესირებული საქმეებს, ამზადებდა მიმოხილვას, რა დარღვევები იყო ამ საქმეებში, რატომ არ შეესაბამებოდა ბრალდება რეალობას და წარუდგენდა შემდეგ სასამართლოს რეაბილიტაციის რეკომენდაციით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ, საქმეები რეპრესირებულებზე, თუმცა მიუწვდომელია იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ეს კანონი ამბობს, რომ 75 წელი უნდა გავიდეს, ანუ 2030 წლის შემდეგ იქნება იდეაში ხელმისაწვდომი. თუმცა იქ არის, რომ ხშირად საქმის წარმოება იწყება 50-იან წლებში, უარი არის რეაბილიტაციაზე, შემდეგ უკვე 60-იან წლებში არის ახალი თხოვნა და საბოლოოდ 99 წელსაა მაგალითად ადამიანი ასე ვთქვათ, რეაბილიტირებული და ანუ ძალიან რთულია ადამიანისთვის, რომელმაც უბრალოდ იცის, რომ მისი წინაპარი გახდა მსხვერპლი ამ ტოტალიტარული რეჟიმის, როგორ მარტივად, როგორ მიაგნოს ამ ინფორმაციას, ფიზიკური
კუთხითაც არის დაბრკოლებები, თუ თბილისში არ ცხოვრობს, უნდა ჩავიდეს თბილისში, დროსთანაც არის ეს დამოკიდებული, ანუ არქივში დაშვება წყალებში პროცედურები აქვს და შეიძლება 1-2 დღე ამაზე დაეხარჯოს, შემდეგ აუცილებლად ადგილზე უნდა იმუშაოს და ასევე ფინანსურადაც საკმაოდ ზურგამაგრებული უნდა იყოს, თუ უნდა სრულყოფილად მიიღოს ასლები იმ დოკუმენტაციის, რომლის პოვნასაც შეძლებს. ან შეიძლება, ასე ვთქვათ, ესეც არ გახდეს საკმარისი და უთხრან, რომ აქ პერსონალური ინფორმაცია სხვების, არა თქვენი წინაპარის მხოლოდ, ეს ყოველთვის ესეა, რომ ერთსა და იმავე საქმეში ხშირად რამდენიმე ადამიანზე არის მასალები, ამიტომ მათ ინფორმაციას თქვენ, ასე ვთქვათ, ვერ გამოგცემთ, ასლებში დაშტრიხული იქნება და ამის მაგალითებიც არის. ძალიან ძნელია ამ ინფორმაციის მოპოვება. რთულია, რა თქმა უნდა, ამ, ასე ვთქვათ, პოლიტიკის და ამ მიდგომის გამო სახელმწიფოს მხრიდან. რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ რეალურად ჩვენ შევიტყოთ საბოლოოდ თუ რამდენი იყო რეპრესიის მსხვერპლი, ან თქვენ რამდენად რეალურად მიგაჩნიათ, რომ ეს საბოლოოდ როგორ შეიძლება რომ მოხდეს? მეტნაკლებად ამისი დადგენა შეიძლება იმ, ასე ვთქვათ, წყაროებით და გამოცდილებით, რაც ჩვენ გვაქვს ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში კვლევებით დაგროვილი, სტატისტიკა არის დაახლოებით შემდეგი, რომ 21 წლიდან 91 წლამდე, ასე ვთქვათ, უშიშროების ორგანოების კგბ-ს მიერ და მისი წინამორბედების იყო დაახლოებით 80,000 ადამიანამდე დაპატიმრებული, ანუ აქ ითვლება, რომ ვინც დააპატიმრეს, შემდეგ გადაასახლეს ან დახვრიტეს, ან დაპატიმრებული იყო და გაათავისუფლეს, ან რამდენიმე წელი მოიხადა და გაათავისუფლეს, ან ძიების დროს გარდაიცვალა, ან გადასცემა, ასე ვთქვათ, საპატიმროში, ანუ ეს მხოლოდ დაპატიმრებების სტატისტიკაა. დახვრეტილების კუთხით არის მეტნაკლებად სანდო ციფრი დაახლოებით 15-16,000 მინიმუმ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. პლუს ამას ემატება, რომ ზუსტად არ არის დადგენილი 1924 წლის აგვისტოს აჯანყების დროს რამდენი ადამიანი დახვრიტეს, 1-2,000-ით პლუს შეიძლება დაემატოს ამას. ანუ ჩვენ გვაქვს 80,000-მდე დაპატიმრებული, მეტნაკლებად პოლიტიკური საბაბით, 16-18,000 უმაღლესი სასჯელით დასჯილი, დახვრეტილი ამ წლების განმავლობაში და არის ასევე ასე ვთქვათ დეპორტირებულების მონაცემები, ანუ 1941 წლიდან 51 წლის ჩათვლით უკანასკნელი მასობრივი დეპორტაცია როცა მოხდა, ეს ციფრი ადის დაახლოებით უხეში გაანგარიშებით 200,000-მდე. ანუ ეს არის გერმანელების დეპორტაცია, ეს არის მუსლიმი მესხების დეპორტაცია სამხრეთ საქართველოდან, შემდეგ სომხების და ასირიელების დეპორტაცია, როგორც ოსმალეთის ყოფილი მოქალაქეების, ბერძნების დეპორტაცია შავიზღვისპირეთიდან და 1951 წელს, ესე ვთქვათ, საბოლოო წმენდა ანტისაბჭოთა ელემენტების მათი ტერმინოლოგია რო გამოვიყენოთ. ანუ პრინციპში ეს არის ძალიან დიდი ციფრი, ანუ არ დარჩენილა იმ თაობაში, რომლებიც საბჭოთა პერიოდის განმავლობაში, ესე ვთქვათ, ჩვენი მშობლების წინა თაობა, რომელსაც რაღაცა კუთხით ან ოჯახს უშუალოდ, ან უახლოეს გარემოცვას არ შეხებოდა ეს პროცესი და პლუს ამას თუ დავამატებთ მეორე მსოფლიო ომის მსხვერპლს და ეფექტს, ეს არის ძალიან მძიმე მემკვიდრეობა, რომლის ტრავმაც თუ კი არ გადახარშა საზოგადოებამ, არსად არ წავა და ყოველთვის შეგვახსენებს თავს. თქვენ გაქვთ რაიმე ესეთ სავარაუდო მონაცემები რეგიონების მიხედვით, აი მაგალითად სამეგრელოში სავარაუდოდ რამდენი ადამიანი იყო რეპრესირებული ან სხვა რეგიონში. აი ესეთ სავარაუდო მონაცემები შეიძლება რომ ამ წუთას ჩვენ ეს არ გვაქვს, მაგრამ ამ ასე ვთქვათ კგბ-ს ყოფილი არქივის დარჩენილი ნაწილის, ასე ვთქვათ, საძიებლებიდან გამომდინარე მეტნაკლებად შეიძლება ამ სტატისტიკის დამუშავება. პირველ რიგში სამეგრელო ძალიან აქტიური რეგიონი იყო 21-24 წლების პერიოდში, როდესაც საოკუპაციო რეჟიმის წინააღმდეგ არის დიდი მობილიზება და ბრძოლა. 24 წლის აჯანყების დროს დიდი მსხვერპლი იყო სამეგრელოში, რამდენადაც
დასავლეთ საქართველოს იყო ძირითადად ეპიცენტრი და სადამსჯელო ასე ვთქვათ აქციები რეჟიმის მხრიდან აქ იყო ძალიან მასშტაბური და დაუნდობელი, რამდენიმე ასეული ადამიანი არის სავარაუდოდ დახვრეტილი და არის ამაზეც კვლევები, თუმცა ეს სამარხების შესწავლა არასოდეს არ მომხდარა დღემდე, სავარაუდოდ სად იყო, ანუ ზუგდიდთან, სენაკთან, აბაშასთან, ანუ ეს ჯერ კიდევ კვლევას საჭიროებს. საერთოდ უცნობი ფურცელი არის არა მხოლოდ სამეგრელოში, ზოგადად საქართველოს მასშტაბით რა ხდება კოლექტივიზაციის პირველი ფაზის დროს 1929-30 წლებში. ეს იყო ფაქტობრივად ომის ზღვარზე მისული მდგომარეობა, როცა მასობრივად გლეხები ეწინააღმდეგებოდნენ ამ პროცესს და ასე ვთქვათ აჯანყების ცდილობები ჰქონდათ პროტესტის ნიშნად, რასაც სადამსჯელო აქციები მოჰყვებოდა და ხდებოდა მოთავეების და აქტიური ასე ვთქვათ გლეხების დაპატიმრება და გადასახლება, მათი ქონების კონფისკაცია და უკვე დიდი ტერორის დროს საერთოდ საქართველოს მასშტაბით არის რეპრესირებული 21,000 ადამიანამდე და ამ მასის უმრავლესობა ეს არის სოფლების მოსახლეობა, რეგიონების და 1-2 მთავარი ქალაქის, ასე ვთქვათ, თბილისი, ქუთაისი, ბათუმის სტატისტიკა არის შედარებით მაღალი. ანუ ძირითადი დარტყმა მაინც 37-38 წელს მიიღო სოფელმა და გლეხობამ კოლექტივიზაციის, ასე ვთქვათ, მეორე ეტაპის უზრუნველყოფის, ვთქვათ, პროცესის გამო. და ანუ სოფლის პრობლემის გადაჭრის დიდი ოპერაციაც იყო ეს მასობრივი ტერორი 37-38 წლებში. თავისი კულაკური ოპერაციით. დიახ, და ბოლოს აი საბჭოთა მემკვიდრეობის გააზრების კუთხით, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რომელი ქვეყნის მოდელია ჩვენთვის ყველაზე მეტად მისაღები ამ ეტაპზე? სანიმუშო ამ მხრივ ვერ ვიტყვით, რომ რომელიმე ერთი კონკრეტული ქვეყანა არის და გავს მაგალითად საქართველოს მოცემულობას. ყველაზე კლასიკური მაგალითი არის გერმანია, რომელსაც აქვს მის აღმოსავლეთ ნაწილს ორმაგი გამოცდილება ტოტალიტარიზმის, ნაცისტური და შემდეგ ასე ვთქვათ კომუნისტური დიქტატურის და საერთოდ გერმანული საზოგადოება როგორ გაუმკლავდა და დღემდე ეს მიმდინარე პროცესია ამ ასე ვთქვათ ძიმე მემკვიდრეობას, მის გაანალიზებას, ასე ვთქვათ გადახარშვა, მონანიება, ანუ ეს ყველაზე თვალსაჩინო და სამაგალითო პროცესი არის, თუმცა აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპის სხვა ქვეყნებსაც აქვთ საინტერესო მაგალითები, თუნდაც სახელმწიფო პოლიტიკის კუთხით, მეხსიერების ასე ვთქვათ, კულტურის და პოლიტიკის კუთხით მაგალითი არის ამისი საინტერესო ჩეხეთი, სადაც არქივების გამჭვირვალეობის და გახსნილობის და ხელმისაწვდომობის კუთხით ერთ-ერთი სანიმუშო არის. ასევე აღმოსავლეთ ევროპის ყოფილი სოციალისტური ბანაკის ქვეყნების ბევრ ქვეყანაში არსებობს ინსტიტუტები, რომლებიც არის სახელმწიფო ინსტიტუტები და სახელმწიფოს მიერ შექმნილი და მხარდაჭერილი კვლევით ინსტიტუტები, რომლებიც სისტემატიურად მუშაობენ ამ პერიოდის გააზრებაზე, დოკუმენტირებაზე, ზეპირი ისტორიების კორპუსის მომზადებაზე, ფიქსაციაზე მასალების და რა თქმა უნდა ეს არის რაღაც ასე ვთქვათ საერთაშორისო ევროპული ქსელები, სადაც ხდება ამ გამოცდილებების და ასე ვთქვათ პრობლემების გაცნობა, გაზიარება, სჯელობა, რომლის ნაწილიც ჯერჯერობით სამწუხაროდ საქართველოს არ არის და არც ცდილობს, რომ ამ ველში შევიდეს. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ ვისაუბრეთ საბჭოთა რეპრესიების სამეგრელოში, სტუდიაში იმყოფებოდა მკვლევარი ირაკლი ხვადაგიანი. სანამ დაგემშვიდობებოდეთ, მინდა მაყურებელს მიმართო, რომ ჩვენ ვიწერთ სამეგრელოში გადასახლებული დახვრეტილი ადამიანების ისტორიებს. თუ თქვენ ფლობთ ინფორმაციას რეპრესირებული ადამიანების შესახებ და გინდათ რომ გაუზიაროთ სხვასაც, გთხოვთ მოგწეროთ Facebook-ის გვერდზე ან დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 790 39 32 50. მომავალ შეხვედრამდე.